ამ ვიდეოში მე თქვენ გაჩვენებთ თუ როგორ გამოიყენოთ ცვალებად ერთეული string და როგორ დაუკავშიროთ ის command getLines. ასევე გაჩვენებთ თუ რა არის სინტაქსი იმისათვის რომ პროგრამა მიმუშაოს. აუცილებლად დაგჭირდებათ found include io stream და დაგჭირდებათ found include string. შემდეგ იმისათვის რომ დროში მოვიგო, ამისათვის უკვე ამობეჭდე ზოგი ტექსტი. ანუ განსაზღვროთ სახელი და გვარი, ჩვენ პიროვნებას ვეკითხებით სახელს და გვარს და დაბადების ადგილს. სახელი და გვარი ეს იყოს ცვალებადი ერთეულის ტიპი, string და ასევე დაბადების ადგილიც იყოს ცვალებადი ერთეულის ტიპი, string. შემდეგ ვეკითხებით მომხმარებელს, რომ შეიყვანოს მის სახელი და გვარი. როგორც მოიხსენებათ cout, ეს არის ის კომანდი, რის შემდეგაც წყალებში დაწერილი ტექსტი გამოვა ეკრანზე. შემდეგ მომხმარებლის პასუხი იქნება. მომხმარებლის პასუხს შევინახავთ შემდეგნაირად: getLine, გავხსნით ფრჩხილს scene და სახელი და გვარი. შემდეგ წერთ: თქვენი სახელი და გვარი არის ის, რასაც ჩაწერს მომხმარებელი. შეიძლება მომხმარებელმა ჩაწეროს გიორგი, შეიძლება ჩაწეროს ნებისმიერი სახელი და გვარი. ამიტომ მომხმარებელს ვეუბნებით, რომ მისი სახელი და გვარი არის ის, რასაც ის ჩაწერს. შემდეგ ვეკითხებით: გთხოვთ შევიყვანოთ თქვენი დაბადების ადგილი და აქ კი შევიყვანთ getLine, გავხსნით ფრჩხილს scene და სახელი და გვარის მაგივრად ჩავწერთ დაბადების ადგილი. შემდეგ ეკრანზე გამოვიტან თქვენი დაბადების ადგილი, თქვენ დაიბადეთ და ჩავწერთ დაბადების ადგილი. პროგრამა როგორც ყოველთვის დაბოლოვდება system pause და ასევე სისტემაში უნდა დავაბრუნოთ 0. უпростоრად პროგრამა დააბრუნებს 0 თუ წარმატებით აღესრულება. ახლა კი ნახოთ, გაუშვათ პროგრამა და ანუ პირველი კითხვა არის, გთხოვთ შეიყვანოთ თქვენი სახელი და გვარი. მაგალითად შევიყვანოთ სახელი და გვარი. შემდეგ პროგრამა გვეუბნება თქვენი სახელი და გვარი არის ზემოთ მოცემული სახელი და გვარი. გთხოვთ შეიყვანოთ დაბადების ადგილი. მაგალითად ნიუ-იორკი. და პროგრამა გვეუბნება თქვენი დაბადების ადგილი არის ნიუ-იორკი. რა შემდგომარეობს დღევანდელი ვიდეოს უნიკალურობა? ანუ თქვენ ბევრჯერ შეგხვდებათ ასეთი პრობლემა. მაგალითად, როდესაც შეეკითხებით მომხმარებელს, გთხოვთ შეიყვანოთ თქვენი სახელი და გვარი, სტანდარტული წესი არის, როგორც ახლა გაჩვენებთ. ანუ შეეკითხებით, ამას გამოვიტანთ ეკრანზე და შემდეგ scene ოპერატორი შეიტანს კომპიუტერში მას, რასაც ჩვენ მომხმარებელი შეიყვანს კლავიატურით. მაგალითად scene სახელი და გვარი. და გადავალთ შემდეგ. ანუ ძალიან მცირე ცვლილება შევიტანე. აქ იყო getLine ფუნქცია, ახლა კი შევცვალეთ scene ფუნქცია. კიდევ გავუშვათ პროგრამა. და კითხვა არის ასეთი: გთხოვთ შეიყვანოთ თქვენი სახელი და გვარი. მაგალითად შეიყვანა სახელი, შემდეგ შეიყვანა გვარი და ვხედავთ, რომ კომპიუტერი მხოლოდ აჩვენებს თქვენი სახელი და გვარი არის მხოლოდ სახელი, რა მოუვიდა გვარს. სწორედ ამ ვიდეოს უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ მე მინდა აგიხსნათ, რომ როდესაც ცვალებადი ერთეული string-ი დაგჭირდებათ, რომ მომხმარებელმა შეიყვანოს სიტყვები, რომელთა შორის იქნება გამოტოვებული ადგილი, მაგალითად სახელსა და გვარს შორის, რა თქმა უნდა, გამოტოვებული იქნება ადგილი. ამ შემთხვევაში, თუ თქვენ გამოიყენებთ scene ოპერატორს, თქვენ მიიღებთ იგივე შედეგს, რაც ბოლოს გაჩვენეთ, მხოლოდ სახელი დაიწერება და ყველაფერი მას შემდეგ, რაც ცარიელი ადგილის შემდეგ იქნება შეყვანილი, ის უგულებელ ყოფილი იქნება. ამიტომ ჩვენ, როდესაც გვჭირდება და ვიცით,
რომ საჭირო არის მთელი წინადადების შენახვა ამ შემთხვევაში. Კარგი იქნება თუ და გამოვიყენებ შემდეგ სინტაქსს, ანუ getLine, შემდეგ გავხსნით ბჭყილს cin და შემდეგ უკვე ჩავწერთ ცვალებადი ერთეულის, ჩვენ შემთხვევაში string-ის შემცვლელს, ანუ ჩვენ განსაზღვრეთ რომ სახელი და გვარი ეს არის ცვალებადი ერთეული string-ი. ასევე აქ მინდა დავამატო რომ მას შემდეგ რაც გამოვიყენებთ getLines დაწეროთ cin cin.clear, ანუ გასუფთავებ. მას შემდეგ რაც მომხმარებელი შეიყვანს სახელსა და გვარს რომ გასუფთავდეს კლავიატურისგან შემავალი რიცხვები.